ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ, ამ არხის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ, სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარ-ჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. მოგესალმებით მეგობრებო, ვიმყოფებით თბილისში, ოთარ ლორთქიფანიძის 30 ნომერში, სადაც ირაკლი მოგვეხმარება და დღეს კიდევ ერთხელ ვილაპარაკებთ კოლიმატორებზე. და მე სულ მეფიქრებოდა საერთოდ რატომ გახდა კოლიმატორები საჭირო საზოგადოებაში. მოგესალმებით. მონადირის სახლიდან კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო თემას გვინდა ცოტა უფრო ჩაუღრმავდეთ, რაც შეეხება კოლიმატორს. წინა გადაცემაში მოკლედ გავიარეთ კოლიმატორის შესახებ. და სხვათა შორის ინტერესი დაიმსახურა ამ თემამ რა, იყო სოციალურ ქსელებში მერე კიდევ რაღაცა მიწერ-მოწერები. მაქსიმალურად შევეცადე, მარლენ, რაღაც დეტალური ინფორმაციები მომეწია. რა თქმა უნდა, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე მაგასაც მოგახსენებთ და ნუ პირველი თემა ის არის, რომ საიდან დაიწყო კოლიმატორის ისტორია. ალბათ ყველაფერს თავის ისტორია აქვს ამ ცხოვრებაში. ნუ კოლიმატორი სად, როგორ, რომელ წელს შეიქმნა? პირველი 70-იან მე-20 საუკუნის დასაწყისში გამოიყენებოდა კოლიმატორის სტილი, ესე ვთქვათ, მექანიზმი სამხედრო დანიშნულებაში გამოიყენებოდა ეს საარტილერიო დანაყოფებში და ავიაციაში გამოიყენებოდა. ისე როგორც მე ვაკვირდები, ყველაფერი რაც შემოვიდა, ასე ვთქვათ, სამოქალაქოში, ყველაფერი წამოვიდა სამხედროდან, ხო, როგორც წესი. და საჭიროება რაში იყო, აი ისე მაინტერესებს, ერთი სული მაქვს მაგამდე მივიდეთ რა. მივალთ მაგამდეც. მოკლედ გავივლი, პირველი მე ძალიან დამაინტერესა როგორი უნდა ყოფილიყო პირველი მამა კოლიმატორების, ანუ ან დედა, რა ვიცი, საიდანაც წამოვიდა. საკმაოდ საინტერესო ინფორმაციებს მივაკვლიე. პირველი კოლიმატორი შეიქმნა დიდ ბრიტანეთში 70-იან წლებში, single point sights ეძახდნენ. ნუ დიდად წარმატებული არ იყო და მერე უკვე აგერ შვედურმა კომპანიამ, ყველასთვის ცნობილმა Aimpoint-მა. ეს Aimpoint-ს უკვე აღიარებენ როგორც კოლიმატორების მამას, ესე რომ ვთქვათ. 1975 წელს შექმნეს პირველი კოლიმატორი, წერტილოვანი კოლიმატორი Aimpoint Electronics. ეგ ის არის წეღან რომ მაჩვენე რაღაცა მოგრძო ელემენტიაო? ხო. ტელეფონშიც მაქვს, მერე გაგიზიარებთ. Aimpoint Electronics ეს პირველი, აბსოლუტურად პირველი კოლიმატორი გავდა ოპტიკურ სამიზნეს. ნუ საკმაოდ მძიმე იყო და მაქსიმალური მუშაობის საათი ქონდა, ნუ მალე ეჯდებოდა, რა თქმა უნდა, ალბათ რამოდენიმე ასეული საათი. თითქოს გონია რომ რამოდენიმე ასეული საათი ბევრია, მაგრამ რეალურ თანამედროვე კოლიმატორებს თუ გადავხედავთ, 30000 საათიდან ზემოთ არის მართლა? მუშაობის, ხო, რა თქმა უნდა, კარგ ელემენტზე. პირველად Aimpoint-ი შეიარაღებაში ისევე შვედურმა სამხედრო და საპოლიციო და სპეცდანაყოფებმა მიიღეს. შემოუერთდა ამას შტატები, დიდი ბრიტანეთი და ისრაელის სპეციალური დანაყოფები. ნუ მერე გადავალთ კიდე იმ საკითხზე, ანუ კოლიმატორებს ორი ტიპი არსებობს, სხვადასხვა დანაყოფები იყენებენ სხვადასხვა ტიპის კოლიმატორებს რა. ეს იქნება ჰოლოგრაფიული თუ ჩვეულებრივი, ხა რაც გვაქვს. მე მახსოვს რაღაცა ესეთი ხმებიც კი დადის საზოგადოებაში, რომ ზოგიერთ ქვეყანაში ვალდებულებაში დევს, რომ პოლიციის დანაყოფებს პისტოლეტზე აუცილებლად უნდა ქონდეთ ფანარი, აუცილებლად უნდა ქონდეთ კოლიმატორი. რამდენად ნაღდად ეგრე არის? აი, მაგ ინფორმაციას ვეძებდი სიმართლე გითხრათ, მარლენ, მაგრამ რაღაც კონკრეტულად რაღაც კანონმდებლობის დონეზე ვერ მივაკვლიე ვერსად. დიახ. მაგრამ რა ინფორმაციებიც ვნახე, თითქმის აბსოლუტურად, ნუ საპოლიციო დანაყოფები იქნება ეს თუ სპეციალური სამსახურის დანაყოფები, კონკრეტული კოლიმატორებით, მით უმეტეს პისტოლეტებზე, ამ დაძალოვანების ამუნიციაში აბსოლუტურად ყველა კოლიმატორით ადის და. აქედან გამომდინარე, უკვე თანამედროვე მოდიფიკაცია რაც წამოვიდა იარაღებს, დავუშვათ პისტოლეტების მხრივ, ხო? დიახ. თითქმის ყველას უკვე მოსდევს სპეციალური კოლიმატორის დასაყენებელი პლეიტი, ანუ რაზეც თავსახური ეხსნება ზემოდან, რაზეც კოლიმატორი უნდა დადგეს. ეხლა მე მინდოდა წამომეღო ჩემი იარაღი, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოვახერხე, რაც დეტალურად ავხსნიდი კონკრეტულ მოდელზე. ანუ ეგ იმიტომ რომ ტარების უფლება არა გვაქვს და ტარების უფლება არა გვაქვს, მაგრამ გადაღებისთვისაც არ მოგვცეს მომსახურების აგენტომ, რომ ვიზუალურად მალე გვექნება მაღაზიაში პისტოლეტები და საკუთარ პისტოლეტებზე მერე გავაკეთებთ მაგ ტესტებს. ეგ იქნება, გამოვალაგებთ და რა ვიცი დეტალურად ავხსნით ყველაფერს. კი ბატონო. ძალიან აქტუალურია, რა ვიცი, აი ძალიან ბევრ ქვეყანაში და ნუ პრინციპში რეალურად შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება საკანონმდებლო დონეზე რამდენად რეალურად არსებობს ვალდებულება, არ ვიცი, მაგრამ აბსოლუტურად თითქმის 99% გამოყენება აქვს. რატო? ნუ პირველი ის, რომ ეხლა შეიძლება ერთ ჩანაწერს გავაკეთებ, ზოგი მაყურებელი იარაღის მოყვარული იქნება თუ ძალოვნები, მიჩვეულები არიან მექანიკურ სამიზნეზე. ხო, როგორც ადამიანი მექანიკურ სამიზნეზე ეჩვევა თავიდან, ისევე ეჩვევა კოლიმატორზეც. მაგრამ საერთო ჯამში ობიექტურად რომ მიუდგეთ. დიახ. სპორტული სროლებში იქნება ძალოვანი და საპოლიციო შენაერთები გამოიყენებს აქტიურად ამ მოწყობილობებს. ნიშნავს იმას, რომ ეს არის სწრაფი დამიზნება, არეალის კარგად ხედვა და რა თქმა უნდა ეს იქნება უკვე რა განათების დონე, ხო ეს დღე, ნუ რიჟრაჟია, საღამო პერიოდია თუ რაღაცა, გაცილებით მარტივად ხდება მიზანში ამოღება კოლიმატორით, ვიდრე მექანიკური სამიზნით. საინტერესო არის. ანუ ეს ლინზები ფაქტიურად იმდენად კარგი გამჭვირვალობით არის, ხო? აღჭურვილი, რომ ნუ, რა თქმა უნდა, კარგ ხარისხზე მაქვს საუბარი. ხო, თავისთავად, ეხლა ჩვენს მაღაზიაში სხვანაირი ხარისხიც მე ვერც წარმომიდგენია და კიდევ გამივიდები უკეთესი არ დაილება, მაგრამ რა თქმა უნდა. იმ ფასით კატეგორიაში, რომელშიც ეხლა ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი, მეგობრებო, მერწმუნეთ, ძალიან კარგი, ლოიალური ფასები გვაქვს ხარისხთან მიმართებაში. ირაკლი, არ შემიძლია რო არ გავამახვილო ყურადღება იმ ფაქტორზე, რომ კოლიმატორები არის მრავალნაირი, ხო? ფასით, ზომით, წონით, რავი, 1000 რამით განსხვავდებიან, ხო? და რა ზრდის ზოგადად კოლიმატორში ფასს? ნუ, რა თქმა უნდა, ბრენდი, ხარისხი. ანუ არის მომენტი, როდესაც სახელშიც ვიხდით ფულს, ხო? რა თქმა უნდა, სახელშიც ვიხდით ფულს. ნუ ეს კომერციული საიდუმლოება რეალურად არ არის, მაგრამ ნუ ბაზარზე მიღებულია, რომ სახელში მომხმარებელი 20-დან 30%-მდე ფასნამად იხდის. ეს დაახლოებით ჩემი კვლევებიდან გამომდინარე. ბევრი ადამიანის კვლევებიდან გამომდინარე, მაგრამ ასეა უფრო. ფასნამატი არის, ანუ ბრენდი არის ფასნამატში როგორც მინიმუმ 20%. კოლიმატორებში შეგვიძლია გამოვყოთ ღია კოლიმატორი, მარტივად რო ვთქვათ, და დახურული კოლიმატორი. ღია კოლიმატორი, აი მაგალითად ეს მოდელიც ძალიან მომწონს, ესე ეს არის წერტილოვანი კოლიმატორი. მოდი ესე ავიღოთ და ეს. ორივეს ფუნქცია ეხლა ამ ეტაპზე ეს კონკრეტული მოდელიც წერტილოვანი კოლიმატორია, ესეც წერტილოვანი კოლიმატორია. ეს არის ღია კოლიმატორი, ეს არის დახურული კოლიმატორი. ნუ პრაქტიკიდან გამომდინარე, ვინც სარგებლობს კოლიმატორით, უმეტესობა მომხმარებლებისა, იარაღის მოყვარულების თუ მონადირეებისა აღიარებენ, რომ ღია კოლიმატორით გაცილებით სწრაფად ხდება აღქმა ობიექტის. ნუ რაც შეეხება დახურულ კოლიმატორებს, ეხა ამ ბოლო პერიოდში გამოვიდა მსგავსი ტიპის კოლიმატორები უკვე დიდი, ესე რომ ვთქვათ, ფანჯრით, სხვა ვარიანტებში, მაგალითად აი ძირითადი მოდელები უფრო ესეთი ტიპის იყო, წერტილოვანი კოლიმატორები, რომელთა ზომებიც არის 22-25 მილიმეტრი. ესეთი ტიპის კოლიმატორი, როგორც მავერიკის სერია, მსგავსი ტიპის კოლიმატორები სხვა ბრენდებსაც აქვს. ზოგადად სტატისტიკით მიუხედავად იმისა, ბევრი აღნიშნავს, რომ ღიათი უფრო სწრაფად მუშაობს,. ვიდრე დახურულით. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. შეიყვანეთ პრომოკოდი მარლენი და მიიღეთ ფასდაკლება. ან დარეკეთ ნომერზე 206 09 48 და გამოიყენეთ პრომოკოდი Happy Doggy. კვებე სიყვარულით. დახურულ კოლიმატორებსა და ანუ პრინციპი, ესე რომ ვთქვათ, დანიშნულება ერთი და იგივეა ორივესთვის, წერტილოვანი კოლიმატორი ესიც. ეს არის ნუ რეფლექსურ კოლიმატორს ეძახიან, დახურული და ღია. ღიაზე აღნიშნავენ, რომ რა თქმა უნდა უფრო სწრაფად ხდება ობიექტის აღმოჩენა და უფრო სივრცეს მარტივად აღიქვავს, გარე სივრცეს. მაგრამ მაშინ რატო შექმნეს საერთოდ დახურული? ხო, დახურულში ეს პრინციპში შედარებით უფრო დაცული არის, არნიშნავს იმას, რომ რთულ მეტეოროლოგიურ პირობებში ის გაფუჭდება. დიახ. მაგრამ ეს იქნება მტვერი იქნება ტყეში, სანადირო თემა იქნება, სპორტული შეჯიბრი იქნება თუ დანარჩენი სხვა ნებისმიერი გამოყენებისთვის. შესაძლებელია დაისვაროს, დასველდეს, მტვერი ჩაიყაროს, ნუ თუ საბრძოლო მოქმედებებშია იქ უკვე შეიძლება ფოთლები და ასე შემდეგ, ნუ რა ვიცი, დანარჩენი ნებისმიერი ყველაფერი. რაც ამას არ ახლავს დახურულს. აა, ხო, რა თქმა უნდა, ეხა ის ნუ აქ რა ვიცი, ხა ორივე ლეგიტიმური არის ამის არსებობა, გეთანხმები. არსებობს და მომხმარებელიც ყავს, ანუ ყველაფერს თავის მომხმარებელი ყავს. ეხა იმას არ ნიშნავს, რომ ისო გაფუჭდება. უბრალოდ ეს უფრო მეტად დაცული არის. ნუ განსხვავება კიდე ის არის, რომ ღია კოლიმატორები შედარებით უფრო მსუბუქი არის. დიახ. ამ კუთხით, ვიდრე დავუშვათ დახურული კოლიმატორები. ეხა სიმსუბუქე ყველა ცდილობს, რომ მაქსიმალურად დაამსუბუქოს მსგავსი მოწყობილობები, რომ ჩვენი შაშხანა არ დაამძიმოს და დამღლელი არ იყოს მისი გამოყენების დროს, ხო? არის კიდე ჰოლოგრაფიული კოლიმატორები. ჩვენ გვაქვს აქ ეგეთი რამე? ჩვენ არ გვაქვს სამწუხაროდ, ნუ ერთ-ერთი წამყვანი ბრენდი EOTech-ი, მომხმარებელმა ძალიან კარგად იცის, რომელიც ძალიან აქტუალურად გამოიყენება სხვათა შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში სპეცებში. ეს კიდე უფრო შედარებით მძიმეა ჩვეულებრივ, ანუ ეს LED-ით გადაეცემა ლინზაზე, ხო? დიახ. ამას კონკრეტულად ლაზერი აქვს, ანუ ჰოლოგრაფიული გამოსახულება აქვს შიგნით. განსხვავება რა არის მაგალითად ამასა და ამას შორის? მე მესმის ეხა თემატურად განსხვავდებიან, მაგრამ რატომ დაჭირდათ ამდენი რაღაცეების მოგონება? ჰოლოგრაფიული გაცილებით სწრაფად ხდება დამიზნება, ძალიან მარტივად აღსაქმელია. ამას ხშირად აქვს ხოლმე მულტირეტიკალი, ესე რომ ვთქვათ, ანუ ცვლადი სამიზნე, ჰოლოგრაფა აქვს რა, ანუ წერტილი აქვს, წრე აქვს, ჯვარი აქვს და ასე შემდეგ. გაცილებით წმინდა არის, ვიდრე ამათ შემთხვევაში, რომელიც LED, ნუ განათებით გადაეცემა დახრილ ლინზაზე და არეკვლა ხდება მე თვალზე. აა, გასაგები გახდა. პირდაპირ შიგნითვე რაღაც როგორ რაღაც 3D ეფექტივით აქვს რა, ზუსტად ეხლა რომ შიგნითვე აქვს წარმომიდგენია ხო, ანუ ჰოლოგრაფი უკვე ჩაშენებულია აი კონკრეტული ის, რომელსაც ლაზერის ჩართვის დროს აღიქმება ეს ჰოლოგრაფა რა, ანუ წერტილი აქვს, წრე აქვს თუ ძალიან კარგი იქნებოდა კონკრეტული მოდელი რო გქონდეს და უშვათ და უკვე პრაქტიკულად გვენახა, მაგრამ იმედია EOTech-ის მოდელებიც დაამშვენებს ჩვენ იმას, რა ქვია, დაღლს. ნუ რა თქმა უნდა, EOTech-ს თავისი მომხმარებელი ყავს და გარანტირებულად, რა ვიცი, აი უმაღლესი ხარისხის კოლიმატორები არის კონკრეტული ბრენდის, ეს ჰოლოგრაფიული. განსხვავება პრინციპში რა არის, ხო? მაგალითად, ჩვეულებრივი კოლიმატორი, რომელიც მუშაობს LED, ანუ LED ლაზერივით აქ, რა ტექნიკურად როგორ ქვია არ ვიცი, მაგრამ გადადის შუქი, მიეწოდება ლინზას და ლინზიდან მერე უკვე ჩვენ მოგვეწოდება თვალზე, ნუ რა თქმა უნდა, გაცილებით დიდი ხანი მუშაობს. დიახ. ვიდრე ჰოლოგრაფიული. აა, ეს უფრო დიდ ენერგიას მოიხმარს. ნუ ეხლა რა ვიცი, ნუ ეს რამდენად შეიძლება ნაკლად ჩაითვალოს, მაგრამ შედარებისთვის მარტო ეს არის, თორე. გასაგები არის. სისწრაფისთვის და სწრაფი დამიზნებისთვის უფრო აღიქმება, რომ ჰოლოგრაფიული უფრო მაღალი კლასია, ვიდრე აი ჩვეულებრივი კოლიმატორები. შორეწყოფას არ ვაყენებ, ძალიან კარგი კოლიმატორებია ესენიც და მსგავსი კიდე ბრენდები. ერთი კითხვა მაქვს, აი ძალიან ისეთი შეიძლება ჩამჭრელი კითხვა იყოს, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ აუცილებლად უნდა დავსვა რა. მომხმარებელი ზოგადად აღიქვავს ნებისმიერ მოწყობილობას რა პრინციპით რა. შემეძლია თუ არა A წერტილიდან B წერტილი დავაზიანო. ნებისმიერ შემთხვევაში ეს სამი მოწყობილობა შეგვიძლია. მაგის უზრუნველყოფას ახდენს, ხო ესე არის? რა თქმა უნდა. მაშინ რაღატო არის ამოდენა არჩევანი, ამოდენა ფასები და ვაფშე რა ხდება? ნუ ხო გეუბნებით, რომ ანუ ძირითადად გემოვნების თემაა, მხოლოდ და მხოლოდ დავიჯერო? გემოვნების და პრაქტიკის თემაც არის, ანუ რა თქმა უნდა, ნუ ეს ბევრი ტესტების და კვლევების შედეგად ძალიან ბევრმა მიიღო შეიარაღებაში ეს EOTech-ის ესე რა ქვია, ჰოლოგრაფიული კოლიმატორი. ჰოლოგრაფიული, ხო? ხო, ყველა კოლიმატორს აქვს პარალაქსი. დიახ. ამბობენ, რომ EOTech-ის შემთხვევაში, ანუ ჰოლოგრაფიულზე პარალაქსი საერთოდ არ აქვს, ანუ თავს დაუშვათ გავწევ, გამოვწევ, ავწევ თვალს. დიახ. არ დამყვება ეს ჰოლოგრაფ, ანუ ის სამიზნე, როგორ იცით, როგორ აი ვიზუალურად რო თქვათ, რომ კი, მე წარმოდგენა მაქვს. ობიექტს რო უყურებ, თითქოს გონია რომ ეს ჩვენი სამიზნე ზედ ობიექტს თავზე აზის რა, დახატული აქვს თავზე. ძალიან მაგარია. ძალიან სწრაფი აღქმა ხდება, ნუ სპეცების მიერ ეგ რო შედიხარ, ნუ საერთოდ დასამიზნებლად საუკეთესო ვერსია ყოფილა. ხო, საუკეთესო ვერსია არის ეს, მაგრამ იმიტომ რომ მე არ ვამბობთ, რომ ესენი არის ცუდი. მე მესმის, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მახსენდება ესეთი რაღაცა, როცა ვიყურები ხოლმე კოლიმატორში, ეხლა დიდად მე ამის მომხმარებელი არა ვარ სიმართლეს გეტყვით, მაგრამ როგორც აღნიშნე, მიჩვევაა ყველაფერი. მიჩვევა არის, ხო. შენ მექანიკურზე მიეჩვიე თავიდან და კი. რომ მიჩვეულიყავი ამას, ვეღარ გადააგდებდი. დარწმუნებული ვარ. ხო და იმას ვიძახი, რომ აქ ხდება ზუსტად ის მომენტი რა, რომ ხო, თავს რო ამოძრავებ, ესეც მოძრაობს რაღაცა დონეზე, თუმცა ეს მოძრაობა არის მიზერული, მოდი ვთქვათ, ხო? მიზერულია, როგორ არის იცით, ანუ რაზეა საუბარი? წერტილი, რომელიც აღიქმება ჩვენი თვალის მიერ, ხო? უძრავად როცა არის დგას კოლიმატორი, გარკვეულ მანძილზე, როდესაც უმიზნებ და თავს ამოძრავებ ან თვალს გააყოლებ, ნუ ძალიან კარგი ხარისხის კოლიმატორებში, ნუ ამბობენ, რომ პარალაქს free ან ნოლია, მაგრამ მაინც ოდნავ აქვს აბსოლუტურად ყველას, რა ვიცი მე რაც მინახია, ოდნავ ყველას აქვს პარალაქსი. თვალს, ანუ თავს დაყვება ის წერტილი. დიახ. კონკრეტულ მოდელებს, მაგალითად ეხლა Victor Optics Frenzis მაგალითად ამას უწერია, რომ parallax free, ანუ აქ დავუშვათ 70 იარდზე. ანუ რას ნიშნავს ეს კონკრეტულ სხვადასხვა მოდელი, ანუ სადაც ვანულებთ რა, ესე რომ ვთქვათ. დიახ. იმ მანძილზე წერტილს როცა უყურებ, აი იმ კონკრეტულ მანძილზე მტარივით არის გაყინული. გასაგებია. ანუ თუ მაგალითად მე ხა დავუმიზნებ 3 მეტრში აი ამ კოლიმატორს, თავს ავამოძრავებ, ოდნავ შევატყობ, რომ დამყვება წერტილი. ხო, აი მანდ უფრო აღიქმება. კუთხეზე ზის, მაგრამ ოდნავ რო უყურებ, თითქოს აი გადმოცდა კუთხეს, ხედავ? დიახ. აი ახლა გადაცდა იქით კუთხეს. კი ბატონო. ეს არის მიზერი რეალურად. ანუ ეს არ არის კოლიმატორები, მეგობრებო, ზუსტი სროლისთვის, ხო, გათვლილი ეს არის სწრაფი დამიზნებისთვის, მოკლე საშუალო მანძილებზე, ტაქტიკური არის და ამას დიდად ეს რო იყოს ეხა უხარისხო კოლიმატორი, ხო, გაცილებით დიდი პარალაქსი ექნებოდა, აი მოძრავი იქნებოდა, აი კი, ხედავ ეხა რაც ხდება მანდ და ეს ეხა რო დაუმიზნო მე ამას უწერია 70 იარდი. დიახ. ხო, ნუ დაახლოებით რამდენი გამოდის? 70 იარდი რამდენი იქნება? ალბათ ჩვენი მეგობრები გვეტყვიან. დაახლოებით ხო, სადღაც. ხო, იქ უკვე საერთოდ მკვდარივით იქნება. კონკრეტულად ამ მოწყობილობის ფასი ვიცით? ამ მოწყობილობის ფასი ვიცით. და 830 არის. 830 ლარია, ანუ ეს კონკრეტული, ნუ რა თქმა უნდა ეს მოდელიც და ეს მოდელიც უპრობლემოდ შესაძლებელია. მაგრამ აი ძალიან საინტერესო რაღაცა არის რა. ერთი მაგნუმი იქნება თუ 12 კალიბრი და თამაშ. აი ამისი ფასი მეგობრებო გახლავთ 830, მით უმეტეს რომ პატარა არის უფრო ვინემ ეს დიდია, მაგრამ რატომღაც ღირს უფრო იარი. ნუ ეს ცოტა ფასდაკლებაში გვაქვს ეხა. 644 ფასდაკლებაში იჩქარეთ, ეს დიდხანს ესე არ გაგრძელდება ხალხო. საკმაოდ. ხო, კიდე რა თქმა უნდა მინდოდა აღვენიშნა, რომ თანამედროვე კოლიმატორებში ძირითადად ნუ კარგ ბრენდებზე მაქვს საუბარი, მოძრაობის სენსორზე აბსოლუტურად ყველა აქვს დაძინების ფუნქცია მარტივად რო ვთქვათ. ყველა მოდელს სხვადასხვა შემთხვევაში გარკვეული დროის მერე თუ უძრავად არის ობიექტი, იძინებს თავისთვის. აჰა, გასაგებია. ელექტროენერგიის, ნუ შენახვის მიზნით, ხო, ეს ახალი არა, უკვე რამოდენიმე წელია საკმაოდ აქტუალურად გამოიყენება, ნუ კარგ ბრენდებში ხა, მე არ ვიძახი. გასაგებია. რაღაცა ჩვენი ბრენდი იძინებს? ყველა იძინებს, დაგვჭირდება გაიღვიძებს. ესე იგი კარგი ყოფილა. ანუ მე ხა იარაღზე რაც მიყენია ეს მოდელი, ანუ ვექტორმა გარდა იმისა, რომ აი ესეთი მოდელი დაამუშავა, ესე რომ ვთქვათ, მოდიფიკაცია გაუკეთა ამას. დიახ. ესეთი მსგავსი მოდელები აქვს კიდე და გააკეთა დახურული. აა, საინტერესოა. ანუ დახურული გააკეთა. დიახ. აი ამისგან განსხვავებით ეს ხო იმის ღია არის? ღია არის, კი. ანუ ეს დახურულია. აა, ფორმითაც ანუ ამ ტალახი წაუსვი თუ რა ვიცი რაც გინდა, ეს გადაუსვი, ანუ რეალურად უპრობლემოდ შეგიძლია აღიქვა წერტილი ამას რო ჩართავ, ეს მიყენია იარაღზე და რა ვიცი აი მაგარი არის. მაგარი ობიექტ, აი ძალიან კარგად ვამუშავებ. ნუ პლუს ის რომ დავუშვათ ეხა ამ მოდელებს ვექტორს ყოველთვის მოყვება, აი მოყვება რა, ანუ შესაბამისი მოდელი ისეა გათვლილი, რომ მექანიკური სამიზნე არ დაგიფაროს ამას როცა აყენებ მოსზე, ანუ მოს პლეიტზე, პისტოლეტზე. აი აქ ჩაჭრილი აქვს, რომ მექანიკური სამიზნე არ დაფაროს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. მე დარწმუნებული ვარ, ეხლა ჩვენი მაყურებელი გვიყურებს და უგროვდება რაღაცა კითხვები და ალბათ ერთ-ერთი იქნებოდა ის, რომ რა კატეგორიის ადამიანებში გამოიყენება ზოგადად ეს მოწყობილობები. ნუ კატეგორიებს რაც შეეხება, ნუ თავიდან ვთქვით, რომ ყველაფერი არის მიჩვევაზე და ნუ აღქმა კონკრეტული მოწყობილობის კოლიმატორის, რა თქმა უნდა, უფრო ტაქტიკურია, ოპერატიულია და სწრაფია. აქედან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ 100%-ით კონკრეტული ქვეყნის კონკრეტული დანაყოფები, რომლებიც აი ამ კოლიმატორების გარეშე საერთოდ არ მოქმედებენ. ეს არის ამერიკაში, ნუ ფედერალური სამსახური FBI. ანუ სპეცსამსახურებზე არის ლაპარაკი, ხო? SWAT-ი, ნუ საიდუმლო სერვისის სამსახური ესეთი არის. სასაზღვრო პატრული, ეს ოფიციალური ინფორმაციები არსებობს, ნუ დიდ ბრიტანეთშიც SAS ესეთი სპეცდანიშნულების სამსახური, რომელსაც აბსოლუტურად ნუ კოლიმატორის გარეშე იარაღებზე, ნუ საერთოდ საუბარი ზედმეტია, დღესდღეობით ესეთი ინფორმაციები არსებობს. გერმანიაში GSG, საფრანგეთში GIGN, ეს არ ვიცი ეს კონკრეტული სპეცსამსახურები, რეიდი კიდე ფრანგული. ნუ ისრაელი უკვე თავისთავად ცხადია იმამი და IDF-ის სპეციალური დანაყოფი. მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, მეგობრებო, ჩვენს მაღაზიაში წარმოდგენილი ეს ნივთები საკმაოდ ისეთი ლოიალურ ფასებში გვაქვს და მინდა შეგახსენოთ ხალხო, რომ თუ მოხვალთ და შეიძენთ ჩვენთან ამ მოწყობილობებს, მოგეხმარებით დაყენებაშიც, გასწორებაში, ასე ვთქვათ, განულებაში და ხო, ანუ ცივად გავასწორებთ, თარაზოში გაუსწორებთ. შაშხანაზე დავაყენებთ. უფასოდ ეს უნდა ვთქვათ, რომ უფასოდ როგორც წესი და რიგია. დიახ. პროფესიონალურად. აქ მთავარია მოხვიდეთ და შეიძინოთ და დანარჩენი მომსახურებაში შევა, ასე რომ ვთქვათ. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ გეყოთ ნებისყოფა და ამ ვიდეოს თავიდან ბოლომდე უყურეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი თქვენთვის საინტერესო თემა არის და თუ რამე კითხვები გექნებათ ამასთან დაკავშირებით, ამ მოწყობილობებთან დაკავშირებით, მოგმართეთ, ირაკლი მოიცლის, ამონარიდებს გააკეთებს და შემდეგ გადაცემაში პასუხებსაც შემოგთავაზებთ. კარგად იყავით. კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე. დაგემშვიდობებით და შევეცდებით მაქსიმალურად საინტერესო ინფორმაციები მოგაწოდოთ..